მაღალი ხარისხის ინტერნეტი თითოეულ ქართულ სოფელში ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი და სწრაფად გადასაწყვეტი ამოცანა. განცხადება ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. გიორგი გახარია მამის შესახებ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე აღნიშნა. მისი თქმით, პირველ ეტაპზე ოზურგეთის 49 სოფლის ინტერნეტიზაცია მოხდება. ოზურგეთის რაიონის 49 სოფლის ინტერნეტიზაცია, ეს იქნება მაღალი ხარისხის ინტერნეტის მიწოდება, ეს კიდევ ერთი უაღრესად მნიშვნელოვანი გამოწვევაა, რომელიც ჩვენ ეპიდემიამ და კრიზისმა დაგვანახა. მაღალი ხარისხის ინტერნეტი თითოეულ ქართულ სოფელში, ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი და სწრაფად გადასაწყვეტი ამოცანა, ეს უბრალოდ ყოველდღიური ცხოვრების აუცილებლობა ხდება.